10 aprilie საქართველოს თავდაცვის ძალების დღეა. 31 წლის იუბილე თავდაცვის ძალებმა ვაზიანში მეოთხე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე აღნიშნეს. ფონიზიების ოფიციალური ნაწილის დაწყებამდე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, პარლამენტის თავმჯდომარემ, თავდაცვის მინისტრმა და თავდაცვის ძალების მეთაურმა მემორიალი გვირგვინით შეამკეს და წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის დაღუპული სამხედროების ხსოვნას. Bazaze uakhlesi da tanamedrove samkhedro sabzolo tehnika iqo tsarmodgenili, romelits ponizebis dasrulebis shemdeg stumrebma daatvalieres. Batoni Irakli Garibashvili. Mar arsebobs tavdatvis zalebis artserti mimartuleba. Sadats chvenma samkhedroebma da veteranebma ar sheknis brzolis shemartebis, gmirobis, profesionalizmis samaqo magalitebi. Ძალიან დიდია მათი დამსახურება ჩვენი ქვეყნის წინაშე. Მე ასევე ძალიან მიხარია, რომ მათ კვალდაკვალ ჩვენ ყავს ახალგაზრდა სამხედროები, რომ მაღალი დონის სამხედრო განათლებით, დიდი მოტივაციით და შემართებით, რომლებიც გამოცდილი მებრძოლების გვერდით იმაღლებენ თავიანთ პროფესიონალიზმს და განასახიერებენ ჩვენს მომავალს. Თავდაცვის ძალების დღეს უნდა გავიხსენოთ ჩვენი დაღუპული გმირი მეომრები. Კეცვიხრი მათი ხსოვნის წინაშე. Ისინი ყოველთვის დარჩებიან ჩვენი ჯარის და საზოგადოების მეხსიერებაში, როგორც პატრიოტიზმის და თავდადების მაგალითი. Მეგობრებო, ჩვენი ისტორია და დღევანდელობა, რომელიც გამოწვევებით იყო და არის ახსავსე. Ჩვენგან მოითხოვს კიდევ უფრო მეტი შემართებით გავაგრძელოთ ჩვენი ჯარის გაძლიერება, ჩვენი ჯარის ტრანსფორმაციის პროცესი. Დასახული გრძელვადიანი გეგმის მიხედვით ჩვენ შევძლებთ ჩვენი ჯარის კიდევ უფრო გაძლიერებას, მზადყოფნისა და თავისუფლების გამტკიცებას. Დღევანდელ დღეს ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს მეგობრებს, პარტნიორებს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ნატოსევ ქვეყნებს, ყველას, ვინც ხარს უჭერს, ეხმარება ჩვენი ჯარის გაძლიერებას. Დღეს თავდაცვის ძალები არის ნდობის კუთხით ეკლესიასთან ერთად ყველაზე ავტორიტეტული ინსტიტუტი საქართველოში. Და ეს, რა თქმა უნდა, თქვენი თითოეული სამხედროს დამსახურებაა. Საქართველოს თავდაცვის ძალები თავსებადია ნატოს სტანდარტებთან და ამ კუთხით ნატოსთან თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. Საქმით, ქვეყნისა და ხალხისადმი ერთგულებით, თქვენ არაერთხელ დაამტკიცეთ, რომ ხართ ჩვენი საზოგადოების ღირსეული წევრები. Საქართველოს თანამედროვე ისტორიაში ყველაზე რთულ დროსაც კი თქვენ იდექით იქ, სადაც უნდა მდგარიყო ნამდვილი პატრიოტი და ქვეყანაზე გულანთებული ადამიანი. Სამშობლოს, ოჯახის, თითოეული თანამემამულის სიცოცხლის, თითოეული ჩვენგანის უკეთესი მომავლის იმედების სადარაჯოზე. Საქართველოს უკიდურესად რთულ და დაძაბულ უსაფრთხოების გარემოში უწევს განვითარება. Რუსეთის აგრესია უკრაინაში და ჩვენს რეგიონში არსებული არასტაბილურობა რეალურ და არსებით საფრთხეს წარმოადგენს საქართველოსთვის, მთელი ევროპისა და საერთაშორისო წესრიგისთვის. Შემაშფოთებელია ასევე ჩვენი ქვეყნის ორ ისტორიულ რეგიონში არსებული მძიმე მდგომარეობა და რუსეთის მიმდინარე ოკუპაცია, აგრეთვე ჰიბრიდული თავდასხმები და სხვა თანამედროვე გამოწვევები. Ეს განამტკიცებს ჩვენს წმენას ძლიერი თავდაცვის ძალების აუცილებლობის შესახებ. საქართველოს პარლამენტის სახელით კიდევ ერთხელ გიდასტურებთ ჩვენს სრულ მხარდაჭერას და თანადგომას. Ბოლო წლებში გადადგმული ნაბიჯების შედეგად გაძლიერდა ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა და მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა სამხედრო მოსამსახურეებისა და მათი ოჯახებისთვის სოციალური პირობები. Წარმატებით განხორციელებულმა მრავალმა პროექტმა ახალი სტიმული მისცა ქართული სამხედრო მრეწველობის გაძლიერებას. Მიმდინარეობს ქართული ავიაციის განახლების პროცესი. Ახალი სტანდარტებით ახლდება ჩვენი სამხედრო ბაზები და ლოჯისტიკური საშუალებები. Ჩვენი მიზანია ეს პროცესი კიდევ უფრო გაძლიერდეს და მივიღოთ კიდევ უფრო მეტად უკეთ შეიარაღებული, მომზადებული და დაფასებული ჯარი. დღევანდელი დღე მინდა მიულოცო ჩვენს ვეტერანებს, რომლებიც ღირსეულად ემსახურნენ ჩვენს ქვეყანას. Ასევე დღევანდელი დღე მსურს მიულოცო დაჭირდაშავებულ სამხედროებს, რომელთაც ჯანმრთელობა გაიღეს ჩვენი ქვეყნისთვის. ქართული ჯარისთვის სიმამაცისა და თავისუფლების წყურვის მაგალითია დაღუპული სამხედროების გმირობა. Სურს კედი მოვიხარო მათი ხსოვნის წინაშე. Საქართველოს ახალგაზრდა თავდაცვის ძალები ყავს. Მისი 31 წლიანი არსებობის მიუხედავად, ჩვენმა ჯარმა საკმაოდ ბევრ
რთულ გამოწვევას გაუძლო. Თუმცა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს თავდაცვის ძალებს არ შეუწყვიტავს დასახული მიზნისაკენ სვლა. Რადგან თითოეულ ჩვენთანგანს კარგად აქვს გაცნობიერებული, რომ წარმატება ეფუძნება მუდმივ და თანმიმდევრულ განვითარებას. Გამართულად ფუნქციონირებადი, კარგად გაწვრთნილი თავდაცვის ძალები ეფექტიანი გადაწყვეტილების მიმღების სტრუქტურებით მნიშვნელოვანია საქართველოს თავდაცვისათვის. Სურს აღვნიშნო ჩვენი ამერიკელი და ნატოელი პარტნიორების ხარდაჭერა, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული თავდაცვის ძალების განვითარების საქმეში. Ჩვენი სამაგალითო და წარმატებული თანამშრომლობის საუკეთესო დემონსტრება ყოველწლიური ერთობლივი საერთაშორისო ცნები. Ყოველივე ცხადყოფს, რომ საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს, საქართველოსა და ნატოს შორის თანამშრომლობა არის მუდმივად მზარდი და ძალიან ძლიერი. Ქართველი სამხედროები აუმჯობესებენ სამხედრო ტექნიკასა და პროცედურებს, ოპერაციებისა და ცნების დაგეგმის უნარჩვევებს. Საბოლოო შედეგი მართვისა და კონტროლის შესაძლებლობის გაზა და ძლიერი თავდაცვის ძალებია.